მას შემდეგ, რაც ვლადიმერ პუტინმა რუსეთში ნაწილობრივი მობილიზაცია გამოაცხადა რუსეთის მოქალაქეების გრძელი რიგია საქართველო-რუსეთის საზღვარზე. მომიტინგეები ლარსის გამშვებ პუნქტთან შეიკრიბნენ და შეშფოთება გამოხატეს ქვეყანაში რუსეთის მოქალაქეების მასობრივ შემოსვლასთან დაკავშირებით. პროტესტი პოლიტიკური პარტიის დროას ორგანიზებით გაიმართა. საქართველო-რუსეთის მიერა ოკუპირებული. ზუსტად ისე, როგორც ახლა მას უკრაინის ნაწილი აქვს დაკავებული. სწორედ ამიტომ არ მივიღებთ მათ, როგორც ჩვენს მეგობრებსა და ძმებს. თუ მათ სურთ რამე შეცვალონ საკუთარ ქვეყანაში, ან თუ რამეს არ ეთანხმებიან, ეს პრობლემები სახლში უნდა მოაგვარონ. ფინეთშიც ამბობენ, რომ შაბათ-კვირას უფრო მეტი რუსი შემოვიდა ქვეყანაში, ვიდრე წლის სხვა დროს. სასაზღვრო სამსახურში აცხადებენ, რომ შაბათს ფინეთში რუსეთის 8600 მოქალაქე შევიდა, 4200 მა კი დატოვა ქვეყანა. კვირას კი 8300 შევიდა და დაახლოებით 5100 გავიდა. მას შემდეგ, რაც რუსეთში მობილიზაცია გამოცხადა, გასული დღეების განმავლობაში გამუდმებით იზრდებოდა შემომსვლელთა რაოდენობა. რუსეთისა და ყაზახეთის საზღვარზე ხალხმრავლობაა და ყოველდღიურად უამრავი ადამიანი კვეთს საზღვარს, რომ სამხედრო მობილიზაციას აარიდონ თავი. ისინი რეგისტრირდებიან ქალაქ ორალში და იქიდან ცდილობენ დროებითი საცხოვრებლის მოძიებას.